Demonstrațiulat, ცივი ხელის ჩამორთმების შემდეგ, 1 საათი და 15 წუთი დახურულ კარს მიღმა ატალიაში ლავროვი კულებას შეხვედრა უშედეგოდ დასრულდა. Უკრაინისა და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმა თურქი კოლეგის თანდასწრებით უკრაინის მომავალზე მოსაზრებები გაცვალეს, მაგრამ შეთანხმებას ვერცერთ საკითხზე ვერ მიაღწიეს. ყირიმის რუსეთის ნაწილად აღიარება, დონეცკის და ლუგანსკის დამოუკიდებელ სახელმწიფოებად ცნობა და უკრაინის ნეიტრალურ სახელმწიფოდ გამოცხადება. მოსკოვი ამ სამი მოთხოვნის შესრულებამდე უკრაინაში ომის შეწყვეტას არ გეგმავს. Rusii da ucraineli diplomatebis shekhodris dasrulebas 400-amde jurnalisti eloda. Orive ministrma preskonferentsia ertdroulad danishna. Sergei Lavrovma qvelastvis moulodnelad ganatskhada rom Ruseti Ukrainas taws ar daskhmia da arts sva romelime kveqanashi gegmaws shechras. Rats shekheba shekhodras prezidentebs shoris Rusetis pirlma diplomatma ganatskhada rom Vladimir Putini mzadaa, tumtsa Moskovi motkhovnebis dakmaqopilebas elodeba. Pirispir shekhvedramde Dmitro Kulebam da Sergei Lavrovma jer shuamavlebtan isaubres. Pirvel diplomatebs turkma kolega Mevlud Chavushoglu mumasmindzla dghevandeli shekhvedras shedegis gareshe dasulda, tumtsa jer kidev gushin Ukrainis prezidentma molaparakebebis temaze saubrisas sitqva kompromisi akhsena. Man ikve ganmarta rom amistvis meore mkharets unda iqos mzad. Ramdenad arsebobs dazavebis shansi. Ukrainas Rusettan sami dziritadi motkhovna aqs, esenia ceckhlis shetsqveta, jaris gaqvana da humanitaruli sakitxebis upirobo gadaqveta. Lavrovi kulebas shekhvedramde iqo molaparakebis sami raundi. Belorusshi saumar mokmedebebshi chartuli mkharebi ramdenjerme shetakhnan humanitaruli darepnebis gaxsnaze, romelits araertkhel dairqva. Belorustan da Turketstan ertad shuamavlis rolis morgebas stilobs Israelit, sadats zalian bevri rusi emigranti tskhovrobs. Rusettan molaparakebebshi shuamaloba Israels, Ucrainis prezidentma 25 februarie schova. Israelis premieri Naftali Beneti 5 marts Kremlshi shekhvda Rusetis prezidents Vladimir Putins da konfliktis mogvarebis miseuli khedva gaatsno. Putintan shekhodris shemdeg Beneti Ukrainis prezidents Volodymyr Zelenskisats esaubra. Moskovshi gamartuli audientsiis shesakheb tsinastar informirebuli iqo Joe Bideni. Israelis premieri Moskovidan Germaniashi kansler Olaf Scholztan shesakhvedrad gaprinda. 8 მარტს უკრაინის პრეზიდენტმა შესაძლებლად მიიჩნია ნატოში გაწევრიანებაზე უარის თქმა მეზობელი ქვეყნებისგან, მათ შორის რუსეთისგან უსაფრთხოების გარანტიების მიღების სანაცვლოდ, რაც გამყარებული იქნება ამერიკის, გერმანიის, საფრანგეთისა და თურქეთის ხელმოწერებით. ამ კონტექსტში ვოლდიმერ ზელენსკიმ ასევე შესაძლებლად მიიჩნია დონბასის სტატუსზე საუბარი იმ მაცხოვრებლებთან, რომლებიც თავს რუსეთის მოქალაქეებად მიიჩნევენ და დაუშვა ყირიმზე შეთანხმების მიღწევის შესაძლებლობა მისი რუსეთის ნაწილად აღიარების გარეშე. Მოლაპარაკებები გაგრძელდება, თუმცა მთავარი კითხვაა, ვინ შეხვდება ერთმანეთს და დასხდებიან თუ არა ვლადიმერ პუტინი და ვოლოდიმირ ზელენსკი ერთ მაგიდასთან. Დრო გადის, რუსეთი უკვე მე-15 დღეა უკრაინაში სამხედრო ობიექტებთან ერთად ბომბავს საცხოვრებელ სახლებს, რის შედეგადაც ყოველდღიურად ათობით ადამიანი იღუპება. Sergei Lavrovi Antaliashi dghes tavis martslebis rejimshi iqo, akhla chven mogiqvebit khalakze, sadats Ruseti bavshobs hairidan bombavs. Okupanti kveqnis pirvelma diplomatma sazareli danashauri batalion Azovs daabrala, romelits titkos da tavs samshobiaros safarebda. Ocupanții cuvântului საგარეო საქმეთა ministrul მსოფლიო ისევ გააოცა. Sergei Lavrovma Mariupolში სამშობიარო სახლზე თავდასხმა უკრაინულ მხარეს დააბრალა და თქვა ისიც, რომ სამშობიაროს ულტრა რადიკალური ბატალიონის აზოვი ბაზად იყენებდა, შენობიდან კი ფეხბრძიმები სწორედ მათ გამოყარეს. Ატირებული ბავშვის ფოტო ორსული ქალის კადრმა შეცვალა, რომელიც მარიუპოლის სამშობიაროს დაბომბვის შემდეგ ნანგრევებიდან გამოხავთ. პუტინის ჯარმა იერიში სამშობიაროს სახლზე ადგილობრივი დროით საღამოს 6 საათზე მიიტანა, მაშინ როცა შენობაში ორსულები და ბავშვები იმყოფებოდნენ. აფეთქების შედეგად სამი ადამიანი გარდაიცვალა, მათ შორის ერთი არის ბავშვი. დაწილთა რაოდენობა კი 17 არიან ქალები, ბავშვები და ექიმები. განადგურებული სამშობიარო სახლი მსოფლიო შეძრა კადრებმა, რომელიც მარიუპოლიდან გავრცელდა. ეს არის დასტური, რომ რუსეთის არმია მიზანმიმართულად და უმოწყალოდ ანადგურებს მშვიდობიან მოსახლეობას. კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულისთვის აგრესორ ქვეყანას პასუხს ჰააგაში მოსთხოვენ. Მშვიდობიანი მოქალაქეების უსაფრთხოებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა ჰუმანიტარული დარეფნების გაკეთებაა, რაც ანტალიაში გამართულ მოლაპარაკებებზე ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, კონკრეტულ შეთანხმებამდე მისვლა ამ ეტაპზე შეუძლებელი აღმოჩნდა. Rusuli jarit alqa shemortqmuli Mariupoli humanitaruli krizisis tsinashia. Tsiteli juari mzime mdgomareobaze saubrobs. Ar aris gatpoba, elektroenergia, bunebrivi aeri, sursati. Alqa shemortqmul khalakshi adgilobrivebi tsqals tsvimis shedegad sakhuravebidan agravebin.
Aseti არის ის მძიმე რეალობა, რომელიც Mariupolis გარშემო ვითარდება, სამშობიარო სახლზე თავდასხმის გამო კი პრეზიდენტი Ზელენსკი დასავლეთს კიდევ ერთხელ აკრიტიკებს და ისევ ცის ჩაკეტვას თხოვს. Თქვენ გაქვთ ძალა, მაგრამ როგორ ჩანს კარგავთ ადამიანობას, ასეთია პრეზიდენტი Ზელენსკის სიტყვები. Polonetii mzad aris Ucrainas miatsodos mig 39 tipi sabzolo tvitmkhrinavebi, magram kholod NATO-s parglebshi es ganxadeba mas shemdeg gaketerats Amerikis shertebulma shtatebma migodas mig 39 tipis gamanadgureblebis gadatsemis shesakhe Polonetis tsinadadebaze uari ganatskhada. Polonetii mzad iqo sabzolo tvitmkhrinavebi Ukrainashi gadagzavnis miznit Germaniashi arsebul Amerikul bazaze ganetavsebina, tumtsa Pentagonma amas uari tupasukha. Akhla chveni kolega Sandro Sanai aris studiashi da mastan ertad mimovikhilavt Ras იტყობს Ზელენსკი, რატომ ამბობს უარს პენტაგონი პოლონეთის გეგმაზე, Sandro საღამოშვიდობისა. Საღამოშვიდობის. Sandro საღამოშვიდობის, მოგვიყევი ყველაფერი ქრონოლოგიურად, გითხარი რას იტყობს უკრაინა, რა პასუხი მიიღო მან პოლონეთისგან და შემდეგ პენტაგონის პოზიციაზე. Ომის დაწყებიდან მალევე უკრაინამ განაცხადა, ვოლოდიმირ ზელენსკიმ განაცხადა, რომ იმისათვის რომ უკრაინის უსაფრთხოება შენარჩუნდეს, ამისათვის საჭიროა რომ ჩაიკეტოს ცა უკრაინის თავზე. Ამის ძალა შესწევს ნატოს, თუმცა უარი მიიღო ვოლოდიმირ Zelenskim. Ეს გადაწყვეტილება ნატომ ერთი მხრივ ახსნა იმით, რომ ეს არ არის წესი, რომელსაც ისინი გასცემენ და ამას ნებისმიერი ქვეყანა დაემორჩილება, არამედ იენს სტოლტენბერგის განცხადებით ეს იქნება გადაწყვეტილება, რომელიც პირდაპირი კონფრონტაცია იქნება რუსულ ავიამოიერიშებთან. Ეს ნიშნავს იმას, რომ თუ ცას ჩაკეტავდა ნატო უკრაინის თავზე, იქ შესული ნებისმიერი რუსული ავიამოიერიშე უნდა ყოფილიყო განადგურებული ნატოს მიერ. Da, s-a interesat ratom tkva Pentagonma Polonetis mier shetavazebul gegmaze uari. Როდესაც ეს ამბავი გაჟღერდა, რომ ვოლოდიმირ ზელენსკი სურდა ცის ჩაკეტვა უკრაინის თავზე, პოლონეთმა გადაწყვიტა, რომ საკუთარ არსენალში არსებული 28 MiG-29 ტიპის საბჭოური წარმოების ავიამოიერიშე გადაეცა უსასყიდოდ უკრაინისთვის, მაგრამ ერთი პირობით. Ეს მოხდებოდა იმ შემთხვევაში, თუ ეს თვითმფრინავები გადავიდოდნენ უკრაინის ტერიტორიაზე გერმანიაში ამერიკული რამშტაინის ბაზის გავლით. Ეს ამაზე, რა თქმა უნდა, uari miigo polonetma, radgan es gadaqvetileba pentagonma axsna imit, rom es ikneboda vitarebis eskalatsiis zalyan didi maprovotsirebeli gadaqvetileba, radgan ruset sheizleba es chaitvala, rom amerika agzamis aviamoierishes ucrainis dasakhmarebat aviamoierishebi, ratkmonda ganskhovdeba chovlebrivi tanksatsina agmdego iaragisgan, radgan es kide upro masshtaburi tipis, aso vtkvat, gamanadgurebelia. Da, am ჩვენ მოვისმენთ განცხადება იმის თაობაზე, რომ თუ დაეხმარებოდა ამ შემთხვევაში დასავლეთ უკრაინას ცის ჩაკეტვაში, ეს ნიშნავდა იმას, რომ პირდაპირ ერთვებოდნენ სამხედრო დაპირისპირებაში. Კი, პირდაპირ თუ ირიბათ ყოველ შემთხვევაში პენტაგონს და ზოგადად ნატოს ეს წარმოდგენა აქვს უკრაინის თავზე ცის ჩაკეტვის, რადგან ძალიან დიდი ალბათობა იმის, რომ უკრაინის სადა ცაში შევიდეს, როგორც ახლა ხდება, ისე რუსული ავიამოიერიშეები, და როდესაც ეს მოხდებოდა, ნატო იზოლებული გახდებოდა, რომ იერიში მიეტანა უკრაინის რუსულ თვითმფრინავებზე. ხოლო რაც შეეხება უშუალოდ პოლონეთის მხრიდან თვითმფრინავების გადაცემას, პოლონეთმა პოლონეთს არ შეუძლია, რომ დამოუკიდებლად აწარმოეს ეს მოლაპარაკება, როგორც დამოუკიდებელმა სახელმწიფომ, რადგან ის ნატოს წინაშე არის ანგარიშვალდებული და შესაბამისად ნატოსგან მათ უარი მიიღეს ამ გადაწყვეტილებაზე. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. ფაქტია, რომ ვოლოდიმირ ზელენსკი თითქმის ყოველდღურად ითხოვს დასავლეთისგან, თუმცა როგორც ჩანს ამ ეტაპზე უშედეგოდ და სავარაუდოდ ვერც ავიამოიერიშებს ვერ მიიღებს ამ მონაცემებით ყოველ შემთხვევაში. თუმცა დაპირდა ნატო და ამერიკა, რომ ისინი მოამარაგებენ უკრაინას იგივე ჯაველინის წინააღმდეგო იარაღით, შეიძლება ენლაუც გადასცენ და სტინგერიც მათ შორის. თუმცა ყოველ შემთხვევაში არ კეტავენ, არ აძლევენ უკრაინას ამ. Და ყოველდღურად, როგორც აღნიშნეს Sandro, სწორედ ეს მოთხოვნა აქვს ზელენსკის, რომ ჩაკეტონ ცა. ნახოთ, როგორ უპასუხებს დასავლეთი ზელენსკის. ერთხელ დავამატებ კიდევ ერთი განმარტება, რაც პენტაგონმა გააჟღერა, იყო ის, რომ დიდად არ საჭიროებს ამ შემთხვევაში უკრაინა ავიამოიერიშეები დახმარებას, რაზეც ზელენსკის ცოტა განსხვავებული აზრი აქვს, რადგან დამერწმუნებით, რომ 28 ცალი ავიამოიერიშე მიგ 29 რეაქტიული ტიპის თვითმფრინავი ძალიან დაეხმარებოდა ყოველ შემთხვევაში, რადგან მათი მართვა იციან უკრაინელმა პილოტებმა. გასაგებია, მადლობა Sandro. Sandro Sanaia იყო ჩვენთან ერთად. Ნახოთ, უნდა დავაკვირდეთ, როგორ განვითარდება პროცესები.